Adjarabet Award-ის წლის საუკეთესო სპორტსმენი გულშემატკივრისა და ჟიურის გადაწყვეტილებით ლაშა ტალახაძე გახდა. საერთო ჯამში 2021 წლის 8 საუკეთესო ქართველი სპორტსმენი დაასახელეს. ყოველწლიურად Adjarabet-ის სპორტის გამორჩეულ ადამიანებს ასახელებს. ამისათვის შეიქმნა საიტი, სადაც სპორტის გულშემატკივრებს ხმის მიცემის შესაძლებლობა აქვთ და თავად ირჩევენ რჩეულებს. შეგრძნება ცოტა უცნაური იყო და უხერხული, იმიტომ რომ ძალიან ძლიერ ნომინანტებს შორის მომიწია ყოფნა და ცოტა რაღაცნაირად დავითრგუნე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ნომინანტი ჩემი ყველაზე სასახელო გოგო იყო, ნინა ტიბილაშვილი, რომელმაც პარალიმპიადაზე ვერცხლის მედალი აიღო და ყველა სათქმელი თქვა. როგორც ახ ბევრმა სპორტსმენმა აღნიშნა, ჩემთვისაც ძალიან მაგარი წელი იყო წინა წელი. სასიამოვნოა ზოგადად, იმიტომ რომ სამსაჯო პროფესია ზოგადად ძალიან სპეციფიურად რთულია და ამის დაფასება და შემჩნევა ძალიან სასიამოვნოა. რთულია ნომინაციაში გამოარჩიო, ვინაიდან ძალიან ბევრი კრიტერიუმია, მაგრამ მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა Adjarabet-ს და ყველა ჟიურის რომელმაც დაასახელა ჩემი კანდიდატი. განსაკუთრებული წელი იყო ჩვენ სპორტსმენებისთვის. აქტიურად ერთი 4 კაც ისეთი გამარჯობა ქონდა, ძალიან რთული იყო, ერთ-ერთი გამოგვერჩია, მაგრამ გამოვარჩიეთ და ულოცავს უყველას. ხმის მიცემაში აქტიურად იყვნენ ჩართულები გულშემატკივრები, ამისთვის შეიქმნა სპეციალური ვებგვერდი Adjarabet Award-ის, სადაც ნომინანტებს ხმას აძლევდნენ თავიანთი გულშემატკივრები, ხოლო შემდეგ უკვე კომპეტენტური ჟიურის შეფასებით გამოვლინდნენ გამარჯვებულები.